შეცილებას ან გაიფიანებას შეცმას წინ უძღო დაკასაულება მოკმედ საჯარო მოხელეებთან და ამ ადამიანებს არავის ნაკლები შეფასება არ მიუღიათ მეტი თუ არა და არც მათი ეს შეფასება, არც მათი ცოდნა, არც მათი გამოცდილება, არც მათი ოჯახური მდგომარეობა არავის არ გაუფასებია საერთოდ სამწუხაროდ და ეს კიდევ ერთხელ მივთითებს იმას, რომ დანიშნვა ხდება და გათავისუფლება მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციის პოლიტიკური ნიშნით. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ უახლოეს ხანებში დაიწყება იგივე შეცილებები მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ ორგანიზაციებში, სხვადასხვა აიპებში და უკვე აფრთხილებენ ადამიანებს, რომლებიც ოპოზიციურად აზროვნებენ, რომლებიც ჩვენი ახლობლები არიან, სხვადასხვა კუთხიდან ნათესაური ამისე, აფრთხილებენ, რომ აი შენ უკვე შავსიაში ხარ და შენ მომიწევს სამსახურის დატოვება. აი ეს თემებში. კი, არის ეს ფაქტები, ეს ინფორმაცია ჩვენ გვაქვს და ესეც ალბათ უახლოეს დღეებში აღსრულდება.